მოგესალმებით მეგობრებო ყველას, დღევანდელ ვიდეოში ვითამაშებთ Brawl Stars და როგორც ხედავთ, ვართ შენი ეკას აკაუნტზე რა. მაგალითად, ვინც აიცით ამ აკაუნტს ვქაჩავ თქვენთვის, მაგალითად რო ავარ და 10,000 15,000, ნუ მინდა რომ ასა უფრო მეტი ბევრი თასი აქვსო. და მერე რავი, გავათამაშო რა. ხო და რა ვიცი, მოკლედ ეს არის მე თუ არ ვცდები შენი ეკას მეორე ისა რა. დღე ხო და რავი რა, ვიდეოს გარეთ რაღაც ვითამაშე აქ სტადროპები დავაგროვე რაღაც. და შოპშიც გვაქვს ერთი ყუთი რა. ხო და რავი, მედია მოგეწონებათ ეს ვიდეო, თუ მოგეწონებათ დალაიკეთ, გამომიწერეთ, არხი აუცილებლად რა. რა მაგათ, მოდი მანასა box opening-ს დავიწყებთ, მოდი ბარემ ერთი ხელით ვითამაშოთ. და თან დავიწყოთ opening-ის, რავი, მედია მოგეწონებათ რა ეს ვიდეო. და დაიწყო ჩვენი პირველი მეჩი. მოდი მოკლათ ეს. ხო, მოკლა რა. მოკლა ვერ მოკლა დავაყარეთ, ახლა რომ მოკლას. არა. მოდი მე უნდა დავხსნე. დავასტარი. რაც გავხსნათ, მოდი ჩვენი სამი ყუთი. რაღაც წავიდეთ შენში რა, ჩემო მეგობრებო რა, ჩემო კაცებო რა. და წავედით, ოპა, ოპა, ბიჭო. და ავა, და მომკლას. ავა, ეს ვინ ჩემი ფეხები აქ რა. მაგათ პირველი მეჩიც მოვიგეთ. ახლა კი მოდი გადავიდეთ box opening-ზე რა. მოდი პირველი დავიწყოთ თროფილუადან. ეს ასე ბოტს მალე გვეყოლება, ძალიან კაია. აქ რა ხდება? ეს კრედიტები ჩავიღოთ და მოგვყავს უკვე. ახლა ეს პირველი ეპიკ ბრავლერი ჩვენს აკაუნტზე. და მოვიღოთ მომზე. მოიყოს მოდი. პირველი ეპიკ ბრავლერი ჩვენს აკაუნტზე. უკვე არის მოდი კოლტი იყოს. მე გადავხსნი რა. მაგას რაღაც დავიწყოთ ოფენინგი. მედია კაი რამე გავაგეთ და პირველივე ეს ლეჯენდარი. აუ თხოვ რა ბრავლერი. და ეს რა არის? ფუ კაი რა. აი მეგობრებო, მოგეწონებათ ალბათ ეს ვიდეო, იმიტომ რომ ლეჯენდარი დავაგდეთ, არ მეგონა თუ ლეჯენდარს ამოვაგდებდით. რა? ავი, ავაგდეთ. მაგრამ რა დებილობას კი დავაგდეთ. რაც მაგრა არ გამისწორდა რა. აი, ეგ არაფერი მეგობრებო. Brawl Stars-ი კიდევ გვჩუქნის ლეჯენდარებს და რაღაცებს, ამიტომ უფრო მომავალში უფრო უკეთესი აკაუნტი გახდება რა. ეს მე ჩემი ფეხებია. აუ კაი რა. მას ბრავლერს ველოდი. სადა? აი. აუ. გამიბერნიტა რო ყოფილიყო მაინც კაი იქნებოდა რა. აი ეს დებილობას პერესკინ შემოგვდგენს. და მოკლედ ჩვენს თავარ გულიზაცია თუ რაც არის გავიდეთ. და ეს არის ჩვენი რენდომ პრეზიდენტი. რაღაც ეგეთია. დავიწყებთ მოკლედ, ნახოთ რას დავაგდებთ აქედან. აუ ეს მინდა ბიჭო. ასე. ოპა, გადავიდა. რაღაც იმას მაგონებს, რა. ოპა. ხო რა გადავიდა. ო, გადავიდა კიდე. ხო არ ვეღადავიდი ბიჭო. აუ არა. მითი გზად რო გადასულიყო, გაიქნებოდა. მოკლედ, რავი, მე მგონი კაი ვიდეო გამოვიდა. ლეჯენდარის ამოვაგდეთ და რავი. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დალაიქეთ, გამომიწერეთ არხი და შევხვდებით მომდევნო ვიდეოში. აბა ჰეი.